მე ჩაია თუ ვულკანია პირს ვერ ვაკარებ, შვილო, ჰა. მოდი ერთი გამახსენე რა. აი ნანულა რაზე იყო ჩემზე ნაწყენი? როდის? ბოლოსა თუ მანამდე? ვინმე მანამდე. ეხლა ქრონოლოგიურად ნამდვილად არ მახსოვს, მაგრამ პირველად იყო, რომ ცენტრის მაღაზიაში მამას ისხლად ნაყიდი კრუჟავოინი კაბარო გქონდა. ის რო ათხოვე, ისეთი დაგიბრუნა, რომ გოგიას მიაგდე, მერე მაქანის ტრიაპკად. ხო, გამახსენდა, ხო. 70 ლარი მივათხლი შენმა კაბაში ხამივითა, ხო. დიახ და მეორედ იყო კიდე ის კინო რო გადიოდა დევის პალავინა ნიძელი. იქა ჩვენ წინ იჯდა და ხო იცი როგორი როხროხა არის, არა? ხო და ის კიბის სცენა რო იყო. იმას რო იზამენ რა. ხო იცი? ხო გახსოვს? ხო და რომ მოგიტრიალდა და გეკითხება რომ ისაო, შენ და გოგიაც ეგრე აკეთებთ ხოლმეო? ეგ უზრდელი ეგ, აი თავიდანვე ეგრე აზვირთებული იყო. როგორი ცუდი ენის პატრონი. არა, რაში აინტერესებდა ეხლა მე და გოგია როგორ ვაკეთებთ იმ საქმეს? ერთი შეხედე. როგორი მშვიდათა სძინავს აი მერცხალივითა. იმე არც აპოკალიფსი ადარდებს, არც კიდე განკითხვის დღე, ჩემო მერცხალო გინაცვალე შენა. გაგიცივდა გო ეგ ჩაი CNN-ის წამყვანივით რო გიდებს მან და ისეთები გამახსენე შვილო, რომ სულ დამავიწყდა ჩაი. აი ეგრე მგონია ისევ კინოში ვარ. ანუ ო ბიჭო, ნივის საგინოდა ხო შენა ეგა? ო ჯიგარო, მისკისა ნაღდი დედაპყროლები, 100 ლარები ღირს ბიჭო და 80-ში მოგცემ შენა. რომელი წლიანია შენი? ო ეს 184-იანია, ო. რე 30 ლარათა ბიჭო, 30 ლარას აგერებ. ბატაჩოკის თავსახურს მოგცემ თუ გინდა, საბრიდას ნაკლე იკავ ზედა. ო, სულეკოს ბიჭი ჩამაივლის მარშრუტისა და იმას გამოატანე, ხო, 5 ლარი დაუმატე თორემ ეგ ისეთი შობელძაღლია არ წამოიგებს. ხო, ჯიგარო, კაი, მაინც ავხსნი ახლავე. აი, დედა კიბატინე. აი, არა ბიჭო. ვერ მოხსნიდი რა. კაი, ფურცელს ვიშოვი. არა ბიჭოს დებილი ვარ. რას აკეთებ? ოიმე. გინდა მიგაკლა მაგნივაზე? ნანუ, გავისდა გოგო გული რა იყო? რას აკეთებ მეთქი? რა იყო, ქალო, რამ ხელასა ყვინი ხარ? გეგონება კიბიდან ატაშკი დააგორესო, რა ხმა გაქვს კაცო, ა? ვერ ახედავ რასაც ვაკეთებ. ვაი, შენ არ დაინახე არაფერი. პარა ამ ბიჭო. პარამ რა, მაინც ტყუილად უკენიათ და. გამოდი გამა ეთრია ღამე რისთვის არის ბიჭო, ან არ გამოვიდნენ, ან არ დაგინახოს ვინმე არ უთხრას, ჰა? ეგეთი ბეცი როგორ ახარ, ჰა? კაი, ხო, კაი, დამაცა ცოტა ხანი და გამოვა. გამოდი გამა ეთრია. მოიცა, ქალო, კრემა დავადოზე მინდანა. შენ და კრემაცა და ეგაცა. წამოდი წამა ეთრია მეთქი დროზე. კაი, ხო, კაი. რა ძილის გუდად გადაიქცა ეს ბიჭები. თედო, გაიღვიძე ბიჭო. კარგი, სადაც არის დაღამება დაიწყება ისე. ადექი, შვილო, ადექი. თანამ ეცოდება. ერთი ნახე, ერთი შეხედე შვილო, შლის ნუკრივით არა სძინავს. გინაცვალოს დედა შენა. დედა, შლის ნუკრი მაინც არ აკავდეს ნანახი. აბა რა უგავს ეხლა? აი, შინ და მოზერს რო ეძახი, ეგ უფრო უხდება. ხო, არა, კოხტა, ვინაცვალი აბასა, ხო? ერთი მამალი უნდა მოვიჩვიო. აი, აქ დავსვა, იქნება იმან მაინც გააღვიძო. მამალი კი არა, შვილო, ამას ცოლშვილი უნდა და უფრო ადრიანად ადგება ხოლმე და იშრომებს, ხო? ხო და თუ არ ადგა, აბა ცოლს როგორ მოიყვანს, ხო? გინაცვალოს დედა შენ, ჰა? ადექ შვილო, ადექი თორე დარჩი უცოლოთ, აჰა. მაგარი ქალი თვითონ თუ მიუწება, თორე ეგ ცოლის მომყვანი აღარ არის. ვინ არ არის ქალო ცოლი მომყვანი? აი? ყველაფერი შეიძლება ადამიანმა დამაბრალო და რაც არ მეზარება ცოლის მოყვანა. ხო, აი, ხო. მემრე, მაგ წირპილიანი თვალებით ვინ გამოყვება? მიდი დაიბანე პირი. დამაცა ცოტა ხარ, დამაცა მოიდე. მე რაღა უნდა დაგაცადოთ, შულო შუა დღეა უკვე. მე ასად არ მეჩქარება რა, რა დროც გინდა ის დრო იყო. გაიხანი კი გასულა, დამაგვიანდა დედამო. დაგი არ მეჩქარებაო, სად დაგაგვიანდა? ჭამა დამაგვიანდა, ჭამა. მაიმუნის, მაიმუნისა. ბიჭო, მოიხსენი შენი დედაც ვატირეს სანამ ვინმეს გავახსენდები. ტრუკები მაინც დავხსნა. შენი ნომრის ეკრუჩი სადღაც წავიღე ამის ნომერი ბიჭო! კარგი ბიჭო, კარგი. რა იყო სანამ გლუჩიტელს აღარ დაეტოვებ, არ მეეშვები ამ მანქანა, აი. ბიჭო, რა ვქნა კაცო რა, ოჯახსა შრომა ტირდება. მამკამს რა ყველაფერი შავიტანო კაცო. მემრე, სხვაგან იშრომე, შენ ჩემი სავშენა. აგე შიბლიანში საველახენივები მეტი რაკლია. შიბლიანში? ხო. შორია მაგი დედაო. კი. ახლა კიდე მიხუა, ეხლა შავარ და ვეტყვი. რას ამბობ ბიჭო? ოღონდ აი მიხუს არ უთხრა და რასაც გინდა შაგისრულებ ყველაფერს. ხო? ხო. წავ მაშინ დეიში გავამყე. სადა? აგე ყარაჯალიდან ბადრიჯანი უნდა წამოიღო თელავი ბაზარში. ბადრიჯანი ბიჭო? გამოქვე მარას მინდა მაგიდე დავატირე. ოღონდ ეხლა იცოდე რომ გზაში კი არ უნდა შამიჭამო უმათ. შენა ძმაო ისიც გინდა და ისიც და ეგრე სად არის? მინდა მა არ მინდა? კაიო გეხუმრე ბიჭო, მართლა ხო არ შევჭამ არა. ბიჭო, ნანულამ რო გაიგოს მამკლავს მაგის დედავატირე, ჰა. კოლაო, აირჩიე მეთქი. ან ნანულამ მოკლაი, ან კიდე მიხომ. აი ხო, ნანულა იყოს კაცო, მიხომ რომ მამკლას და თქვენ და სასამართლოები მოგიწევთ მერე ისა და მე ეცოდები თქვენ. ნანულა კიდე დაიჭირონ მაგი დედა მაგისა. ეგა მაი წლის თავამდე გათხოვდება. შენ რა იცი? რა ვიცი ბიჭო. ამ ხელა პანიკ ბადრიჯანსა მოვლა არ უნდა. აი შეუბედურო შენა. წამოჩაიდავლიო, წამო და ამოვკაცროთ მერე. აი ციხელები მოიდა ხელები ამაყვე. აი ეს კი ახდილი აღარ დავინახო იცოდე. ბიჭო, წლის ავხადე რა საშვები კაცო. ადამიანი დილით როცა მადაზია, ჯამთელია. ეგრე არა ვარ მერე შენადეი. დილით მეთქი ბიჭო, შენ სულ მადაზე ხარ. არა, მაგრამ მიყვარს ძმაო ეს ოჯახი რა. საჭმელი, სასმელი, მანქანის ნაწილები, რაც გინდა ყველაფერია. რა მანქანის ნაწილები? არა კაცო, იგრე ვთქვი, როგორ დაშლილებში მანქანის ნაწილები არ გამაილება, ეგრე ამ ოჯახში საჭმელ-სასმელი მეთქი. ხო. დროზე ჭამე შენა. რეში მივდივარ და საღამომდე ჩამოვართ. რაო? თუ? ესეც მოყვება? მამდო თქო რა იყო ხო? ბიჭო, მაინც კაცო არ გადამიწყვეტია ჯერ, მამკალამს ნანულა კაცო რო გაიგო. შენა თეოდორეს წაყევი და ნანულასა მე დეველაპარაკები. ედე. დალაპარაკება რო შეიძლებოდეს ნანულასთან, მე ვერ დაველაპარაკებოდი. ვინმე მე მივხედავ მეთქი შვილო. შენ აი თეოდორეს მიხედე, გზაში არ შეეძინოს და შააღვიძე ხოლმე, თანაც აი კურიოზები მოუყევი. მე, ესე იგი მე ფუნქცია მაქვს რა. მაშინ ამ საჭმელზე რო დაქევარ მარტო რა. იქიდან რეისიდან 1-2 კაპიკი არ მეკუთვნის. მე ვიცი შენ რაც გეკუთვნის, მაგრამ თეოდორე ამის უფლებას არ მომცემს. ძალიან უყვარხარ და კარგი ხო, კარგი. აგასარჩევია ეხლა ეგა ბიჭო, უტინო რო ხარ ამ ხელა კაცი. ძალიან დროზე ეგეის და წავიდეთ. დააცადე კაცო. შეეჭამოს ადამიანმა წესიერად. შვილო, მგზავრობის დროსა არ შეიძლება ბევრი სჭამა. აი ამორტიზატორები არ უვარგა ჩემ თეოდორესა და კაბიკაში არ ურწყიოს. ადი. კაი ხო, კაი. წავედი. წავედი. მადლობა დაუ. არ გაიყავი. სად აგდია ეს ბედოვლათი უთხარი გამაითრიოს? გამარჯობა ნანულ. როგორ ახარ, გო? ძალიან არ გაინტერესებდა შენ ჩემი ჯანმრთელობა და სოციალური მდგომარეობა. უთხარი გამაეთრიოს. რა ხასიათზე ხარ, გო? ამ დილაუთენიე რა, მე ცუდი სიზმარი ხო არ აინახე? მართდით დაძინებასა, ჰა, სიზმარი რომ ვნახო. სულ დრახტი დუბარა რო გამოდის ამ სახლიდანა. მიდი უთხარი გამაეთრიოს დროზე იმ ბედოვლათსა. ამ ოჯახში რამოდენიმე ბედოვლათი არის გინეცული და უნდა დააკონკრეტო რომელი გინდა. შენი არ მაინტერესებს, ჩემი მადარდებს, მიდი უთხარი გამაეთეროს მეთქი. და მე შეგეგზავნო თან არა? ხო, მიდი გამაიყვანე ეთერას ნერვები მე არა მაქვს. მიდი და შეგამაიყვანე თუ იპოვნი. ბიჭო, აღავიდა თავსა. რას ქვია ქართულ ვიპოვი? მიიცი იქ, აქ არა გდია? შენი ვადრიჯინის მესჯოკი მან დაგდია, ხო, კარებში. ყველაზე მეტად ხო ეგ გაინტერესებს. მიდი წაიღე და მამა შენ ეგ დავიდა. არ წაიღო ბაზარში არა? ვაი, ეგ თუ არ მომქლა, ჰა, ეხლა. ანუ ცოტა აზიზად. ეთერას არაფერი გამასტყუო შენა. გოგი, მაშა, შენა მკვდარი უნდა იყო და ზოგიერთები კიდევ ცოცხლები უნდა იყვნენ. აი თუნდაც აესა. კოლა აქა? კოლა სულ აქ არის. გუშინაც აქ იყო, გუშინ წინაც და იმის წინაც. აი ახლა დაფიქრდი. კაცსა რომ აქ ყოფნა ურჩენ შენთან ყოფნასა. კაცის ბრალია თუ შენი? კაცისა. აი ახლა ელაპარაკე შენ ამასა. მოდი რა ეთერი დედა, ჭკუას ნუ მასწავლე. სად არის კოლა? თედოსთან ერთად არის წასული საქმეზე და ეხლა არ მიაწყელო და თედოსაც არ მოსწიო შენი მწარე ენით არამე. თორე აი ეხმე გაგაკვავე ვიცოდე. არაფერსაც არ ვიტყვი, მაგრამ რომ დაათრევ შენი შვილი ამ ჩემ ქმარსა თავის საქმეებზე. ვერ გავიგე, არაფერი არ ერგება იქედანა? მონა? მე კაცების საქმეში არ ვერევი და შენ ქმარს უნდა გკითხო, მონა თუ ფულს გიმალავს? მე ეგ ფულს ვერ დამიმალავს. ჯიბეში 3 ლარი რომ უდევს, თვალებში ვეეტყობა. და თუ მონა, იცოდეთ, კოლა არის ჩემი. ესე იგი მონა. როცა საჭიროა მონა, როცა საჭიროა ქმარია და როცა საჭიროა კარგი, აღარ გააგრძელო, გარყვნილების წაგიყვანს, ხო? იმე, კარგით, გალვალო. და თუ რა ანთამდე ისმის თქვენი ჭყობის ხმა? მე ნუ მაბრალებ. მე აი ხავერდოვანი დაბალი კონტრალტო ხმა მაქვს და აი ესა ყვირის ხაფი ხმითა. კიდე კარგად ვარ, ქმარს მიმალავთ. ხო? ხო, გიმალავთ. აი ეგ შიფანერკაში ყავ გამომწყუდეული, აბა მიდი ერთი ნახე. არ არის? დამფინით? მარასავშურებით. ნანუ, ეხლა დაიწყნარე ნერვები, გენაცვალე. დავსხდეთ, კაი ჩაი დავლიოთ, ვაფლიანი ტორტი მაქვს, ის დავჭრათ და კარგად მეზობლურად დავილაპარაკოთ. კარგი ქალო, რაზე უნდა დავილაპარაკოთ? კვანტურ ფიზიკაზე. აი რაზე უნდა გელაპარაკო ეხლა მე შენა? ნუ ეჩხუბები, დედა, დაიბნა ქალი, კაცო. რაზე ჩემო ნანულ და კოლაზე, შენსა და ჩვენს ოჯახებზე, სიამტკბილობაზე, როდემდე უნდა ვიყოთ კაცო ესე აჯაჯღანებულები. ბოლოს და ბოლოს ერთი საერთო ღობე გვაქვს. ხო, საერთო ღობე გვაქვს. 2 წლის წინათ რო გადმოსცია 5 სანტიმეტრითა. კარგი კაცო, რაღა დროს ეგ არის. ღმერთმა შეარგოთ. ნანულ, აბა, ყავაში რამდენი შაქარი ჩაგიყარო? რავი, ახალი ნაყიდი თუ გაქვს, ამით ჩაყარე. რით ვერ გადატვირთეს ბიჭო მათმა კიდე მანქანა. ბიჭო, თუ სამი კაცი იყავთ და ძალიან თუ გეჩქარება ჩადი და მიეხმარე. უფულოთა. მაგისი ფული ტვირთის პატრონი მოითხოვე, მე რა შუაში ვარ. მოიცა კაცო, მაგათ რო ჩავეძია რომ გამიფენენ და მაგრამ ცემენ. ვერ მეგერევიან ბიჭო, ერთი გაიხედე რა საგვანა. ო, მართალი ხარ. ვერ მამერევიან, მაგრამ მეზარება. კი რა გეზარება, ჩხუბი თუ დატვირთვა? ორივენი. ეგ მაგი კნაწუნი არ გეზარება, არა? ესა ბიჭო, მაგრამ მიყვარს ატმარტინა ხო მაგარია. ხო და მაშინ ეგრე ჭკვიანად. ბიჭო, ხო. ერთი რა დაგმართა ნანულა მეგეთი რომ აი ეგრე დაფეთებული დაიდიხარ სულ ყველგან. ეგრე როგორ შაგაშინა კაცო. ბიჭო, შენა 6 ცოლი ყავდა 20 წუთითა და მე ნანულა მთელი ცხოვრება არ ასწავლა. რა იცი შენა ცოლისა დაერთო და ეთერა მაგიყარა სულ ყველა. ბიჭო, მე ჭკუა კი არ გასწავლი ძმაო, მაგრამ ეთერამ აბა თუ მიხვდები რით ვინ გამიყარა ეგ ცოლები. მე ვსაჭამდე. არა აბუეტო. ბევრ კი არა ეჭამდნენ. რო შაატყო რომ ისინიც ნალულები ხდებოდნენ, ეგე მაგით ვინ გამიყარა. შენ კი ρε ძმაო ეთერა არა ყავდა, შენ თორ უნდა მააგვარო შენი პრობლემები. რას მეუბნები კაცო? მე ნუ გავაგდო. არა ბიჭო, ეგ უკვე დაგვიანებულია, მაგრამ თუ ურთიერთ შეთანხმებამდე ვერ მიდიხარ. ცოტა მკაცრად უნდა მაიქცე. ეგ ზვიანია თედო. იგი დამარჯულებს ეგ ამე ხო ვიცი. მიდი გეხვეწები უთხარი ეთერა და რა მეხმაროს რა. და როგორ გეხმარო, ნანულა გაგიგდოი? არა კაცო, მამირჯულებს. არ ვიცი. და ველაპარაკოთ ეთერაი. კიდევს მაგ საქმე ხელ. ხო კარგი, მე კი მეეტი. რატო იგეთი ამინდი წავ? ბიჭო, დავიტანჯე მაგ. აგე მორჩნე კიდევაც მე მგონი დატვირთვე, დაკეთე კარები. დავიდაცვალე შენ. კაი პერაჭკი და კაი ლიმონად ჩემზე. შენ გედაცვალე ჯიგარში რა. აბა წავე. ნანო, ჩაისა და ყავას ხო სახლშიც დაილევდი. ისეთი ლიქიორი მაქვს, რომ სულ დაგავიწყებ სკოლას დასაყვანად რო ხარ მოსული. ლიქიორსა რო არა ვსვამ. არა, მაშინ არაყი გვაქვს მაგარი. უფრო ეფექტური და იგივე შედეგებით. ესეც დაგავიწყებ სკოლაი. მაშინ არ მინდა. რათა? არ მინდა კოლაი დავიწყება და. მაშინა სიყვარულს გაუმარჯოს. ქმარს მარტო მოპოვება კი არა, შენარჩუნებაც სჭირდება. მა აბა რისთვისა ვარ აქ მოსული? ვინ გართმევს გო ქმარ? შენ ხო არ გაიგიჟებულ ხარ? აბა, ნახავს თუ არა მიზეს ეგრევე აი აქ გამორბის ხოლმე. დრეჯებს ერთი ძაღლი ხვანდათ, აი დიდტავიანი, კოლასნაირი. და სულ ჩვენ ეზოში იყო ხოლმე, რო არ აჭმევდნენ. მოსულსასა ჩვენსას აყეთავდა და იმაცასა არა. მიხვდი რასაც ვამბობ? კოლას საჭმელი არაკლია. ეთქა გო ყოველდღე აჯობ სანდალითა და ნივრიანი ბადრიჯინითა და კაც კიდენე თუ ხორცი არ აჭამე იცი რა მოიდის? რა მოიდის რა, ბეწვი ცვილა. არა, საცა ხაშლამის სუნი არის იქ მიდის. საკმარისია, გო ლობიო დავდგა და მიხო სამი დღით იკარგება ხოლმე. ეგრე არიან და ეხლა რა. წუწკები არიან ეგენი, წუწკები. შენა ძალიან წესიერი ქმარი ყავს და დააფასე იცოდე. აი მე დამიჯერე შენა და ოჯახში ყველაფერი დაგილაგდება. შენ რა უნდა დაგიჯერო ქალო? თედუას 6 ცოლი გაუყარე. მე შენ რო ყოფილიყავ ერა თედოს ცოლი, შენც გაგაგდებდი. მაგრამ კოლასი ხარ. და აი იყავით ერთადად კაბილათა. მოდი. აი ეს ამ წარია. და ჩვენ კიდევა ტკბილად ვიყოთ. ვიყოთ. გოგო, როცა სახლში არის ხოლმე, მაშინ რაღაცო აგდებ. აი, როდესაც ვატყობ რომ გასაძრომად არის ატრიალებული, აი მაშინ ვაგდებ ხოლმე. აბა, სად რომ თვითონ გაიპარება და გულს გატკეს და სად რომ შენ გააგდებ სახლი და ჩუსტივითა. გადაკვეთეს მაგი დედა მეხუთე პერაჟკი შევჭამე უკვე რა. იო. ხუთი პერაჟკი 1 კილოც არ არის და იქ კიდე 1 ტონა ტვირთი უდევ. დაიცა ხო ჩამოიცლია. იო, სპეციალურად ნენელა ვჭამ ხო ხედავ. მე კი ასად მეჩქარებამ ნანულა მომყრავს თორემა. გეჩხუბა და გეჩხუბო, შენ რით ვინახა, შენ ცუპას ვხემებ მე. ხელი გამარტყა ბიჭო, ქალსა. გაარტყამ და აირტყამ, ხო იცი რა. აბა რა ქონა. დაველოდო ინო დამარტყოს პირველი და მერე მე დავარტყა. არა კაცო, არა. საერთოთა რო გავიგორო ნანულაი ხელი და არტყი, მე მრე მეგცემი ცოტა. ეგეთი რამეები არ შეიძლება ძმაო. ო, ბიჭო. რა გაიპერაშებია მაგი დედაბატონი, გამოძეძგილია სულა პიურეთი, ა? მაგარია. ისე, ნანულას უნდა უთხრა და აჯობ სანდალი პერაშკები რო დავაცხობინო, კაი იდეა არ არის. ხედა ამ ამლოდინში როგორი ბიზნეს იდეა მოგივიდა. მაშინ. კარგი იქნება, რატო არ იქნება რა, აჯობ სანდალი თუ გიყვარს კაცსა, ბედნიერია. დავაცხობინებ და დეგუსტაციაზე შენ დაგიძახებ პირველსა. აბა შენ იცი არ გაპაპარო. მაგარია ბიჭო, მაგარია. პატარა ბიჭი დემე კარგა წითელ საროჩკა დაბადაბამ ან ჩავლილი ან ავლილი ხომ არ გინახავ დაბადაბამ. იცი აი აქედან აიღე გოგო აი მესამე კლასში წვერულვაში ქონდა. შენ ბაძგვლია კოლას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. აი ეგეთი ტკბილი ხარ მაგაკ ამ სიმღერაში და აი ეგრე რო ყვირი ხარ ხოლმე. აი რაღაცა დახეულ პროსტინასავით ახარია რა. ნო, ანუ სიმღერისთვის ახარ გაჩენილი და კვირისა და წევლაზე კიდენე როგორ ეცდები. მართლა მეუბნებით? აბა შენთანა საპირფარეო რამ მაქვს. ეთე საპირფერო. საპირფერო რამ მაქვს. ხო და თუ ეგრეა ისიც უნდა ვიმღერო. წიწვი გოგო რო ვიყავი მეყვარდა ისოა. ირმებო ირმების გადმოსახედო კახეთო ჩემო კახეთო კახეთო ჩემო კახეთო. ერთი ამათ უყურე როგორ შახმატკევილებურად და ჩაშაქარყინულებულად ერთად არა. მე ხო მოხვედი. მოელი მაშ მივდივარ. წავედი გოგოებო. კაცი დაღლილი მოვიდა მიხედვა უნდა ერთი მეორე მესამე. დაის იჯექი მან და რა თქვი დაღლილი მოვიდაო. მერე ეხლა დაღლილი რომ მოდის ხოლმე შენი კოლა რათა იწყებლი მაშინა ჰა? აბა ხო. ხო. კოლა დაღლილი არ მოდის. ნო როგორ მოდის კაცი? რავი არ იღლება ეგ ჩემისა და. რა უტინო კაცია ეს კაცო? რა უტინო კაცია? რასა გახართ თუ შეგვეძაღლებ რო არ ტრადალიეთ? რა მიჯირო არ იგებ ხოლმე? იგეთ სახე მიღე, ვითომ დაღლილი ხარ მეთქი და ხო ვერ ვასწავლ. ო ტექსტო მასწავლე, არაფერი. რა თიძახი მარო? ჩემოგნეინა ეგრე ჰა? არა სწორე ჩანგლი დაჭერა ჰა? მთელი ცხოვრება ვერ მიშენ საჭამ და ცხელსა მიბითა ხელითა. რა სამღეროდი ჯიგარო ერთი მითხარი და გავაგრძელე ეგა? პატარა ბიჭი და მიყვარს უკოლავა ნანულა მაგრა. გაიგება რომ ოღონდ ვერ უბედაო. რავი ხატრიანი არ არის ეგ ჩვენთან. მე ვუთხარი შევინიშნო ჩაიყვანე და დაივარე მეთქი კოლმეურობის ვენახები რო იყო ხო გახსოვს? ხო და თანამ კიდევ არიგოდი მაიგონო მეთქი რამე და მოუყევი და დაშია მარე მეთქი. არა შაუყვანია მართლა. შენაო ის ანეკდოტი თუ იციო თეთრი ვინი რომ მაიყვანეს ცოლათაო. აი მაიმუნს უთხრია როგორ არ ვიციო არ იცი კოლავ რა უთხრა. ხო და თუ იცი გამომყევი ცოლად. სად ეგდე? მე უგნებოდი თედოსა, ცოტა მალე წავიდეთ მეთქი, მაგრამ რა ვიცი აბა კაცრად ბიჭო. თედო გავყევი, აბა რა ხდება, აბა რა გინდა? მოდი აბა აქ. გაიმეორე ერთი. მე უგნებოდი თედოსა, წავიდეთ მეთქი, მამკლავს ნანულა მეთქი და მოდი. აი მე ყური, ვაიმე. მაგის დროა გოგო ეხლა. მე მიყვარს ეს კარგი ესა.